ექსპერტები დარწმუნებულები არიან, რომ ჩიმაევის ვიზიტი არ არის შემთხვევითი და არც უბრალოდ შეხვედრა მეგობარ კალაძესთან, დედაქალაქის მერთან. ისინი დიდი ხანია აკვირდებიან, როგორ მოხშირდა კადიროვის გარემოცვის წევრების ქვეყანაში შემოსვლა. ისინი ხშირად შემოდიან და სწორედ ქართული ოცნების ჩინოვნიკებს ხვდებიან ხოლმე. ამიტომაც ექსპერტები საუბრობენ რისკებზე, რომელიც ახლად დგას. პირველი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა იცის, თუმცა არ აინტერესებს ვინ არიან ეს ადამიანები და ყოველგვარი კონტროლის გარეშე შეუძლიათ მათ ქვეყანაში გადაადგილება ექსპერტების თქმით და მეორე რისკები, რომელიც არსებობს, რომ ქართულმა ოცნებამ პირადი პოლიტიკური ინტერესებისთვის გამოიყენოს სწორედ კადიროვის გარემოცვის წევრები. ამაზე ღიად საუბრობენ ექსპერტები, რომლებიც მუშაობენ უსაფრთხოების საკითხებზე და ამბობენ, რომ პირველ რიგში ამ ყველაფერზე სუსტი უნდა რეაგირებდეს. კადიროვის ხალხი საქართველოში ხშირად ჩამოდის, რადგან საქართველო ახლა რუსეთში კრემლის სოფლად ითვლება და ყველაფერს აკეთებს, რაც კრემლს სურს. არა მხოლოდ კადიროვის მეგობრების ვიზიტების ჩათვლით, არამედ სრულიად უდანაშაულო რუსების პოლიტიკური აქტივიზმის გამო დაპატიმრებით, როგორც ერთ მოხდა უდანაშაულო ჩეჩინის შემთხვევაში. კადიროვს შესაძლოა კონკრეტული ბიზნეს ინტერესები ჰქონდეს. უსაფრთხოების სამსახურმა იცის, ვინ არიან ეს ადამიანები. პრობლემა ისაა, რომ არ ადარდებთ მათი შემოსვლა. ისინი დაკავებულები არიან ქუჩაში დემონსტრანტებთან ბრძოლით. ეს ხალხი იმავდრო გარდა იმისა, რომ იყვნენ სპორტსმენები, წარმოადგენდნენ პუტინისა და კადიროვის საერთაშორისო ურთიერთობების რბილი ძალის, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში სპორტის სფეროში ინსტრუმენტს. და სწორედ ამას აკეთებენ თბილისში. აქ იტესტება შესაძლო თანამშრომლობა ეკონომიკის სფეროში, გარკვეული მესიჯების გადაცემა კრემლთან, კადიროვთან და სხვა. ეს ადამიანები წარმოადგენენ საფრთხეს ყველასთვის და მათ შორის ჩვენი პარტნიორი ქვეყნებისთვის ჩვენ სამეზობლოში. ამიტომ საქართველოს როგორ ატარებს ამ ადამიანებს, ხო, ამ ყველაფერზე პასუხები უნდა ქონდეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. ხამზად ჩიმაევი, ჩეჩენის სპორტსმენი, საქართველოში უკვე მეორედ იმყოფება ეს იმ საჯარო ცნობებით, რომელიც გავრცელდა. პირველ ჯერზეც ის კახა კალაძესთან ერთად ავრცელებდა ვიდეო და ფოტომასალას. ახლაც თავად დედაქალაქის მერმა გაავრცელა კადრები, როგორ ხვდება ჩიმაევს, რომელიც კადიროვის უახლოესი გარემოცვის წევრია და მას უფროს ძმას უწოდებს.